სულ უფრო და უფრო ხშირად მიწევს თქვენთვის ავტო ავარიის შესახებ ინფორმაციის მოწოდება. მხოლოდ გუშინელი ღამის განმავლობაში 7 ადამიანი დაიღუპა. სტატისტიკა საგანგაშოა. მესამე სექტორი კანონმდებლობის გამკაცრებას ითხოვს. შინაგან საქმე და სამინისტრომ პარლამენტის დოკუმენტი განსახილველად ჯერ კიდევ 8 თვის წინ გადაუგზავნა, თუმცა კანონპროექტი ჯერ თაროზეა შემოდებული. ავტოსაგზაო შემთხვევა ურეკთან დაიღუპა 4 ადამიანი, მათ შორის ერთი 3 წლის ბავშვია. უმძიმეს მდგომარეობაშია 17 წლის მოზარდი. ავარიის სავარაუდო მიზეზი სიჩქარის გადაჭარბება. მსხვერპლით დასრულდა ავტოსაგზაო შემთხვევა რუსთავშიც. დაღუპულია 3 ადამიანი. ეს მხოლოდ გუშინდელი ღამის სტატისტიკაა. საგზაო მოძრაობის წესების გამკაცრება მოითხოვეს დღეს მთავრობის კანცელარიასთან, არასამთავრობო და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა. მოთხოვნების ადრესატები პრემიერ-მინისტრი და პარლამენტი არიან. დღევანდელი აქციის მიზანი არის პრემიერს მივაწვდინოთ ხმა და ვუთხრათ, რომ საგზაო საფრთხეობა გახდეს ქვეყნის მნიშვნელოვანი საკითხი, ერთ-ერთი პრიორიტეტული საკითხი. ჩვენ გვესმის, რომ სხვა მნიშვნელოვანი საკითხები არის, მაგრამ როდესაც 600 ადამიანი გვეღუპება საქართველოს გზებზე ავტოკატასტროფებში, ეს საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი უსაფრთხოებისთვის. პრევენციისთვის მნიშვნელოვანია, რომ აღსრულების სისტემა გამკაცრდეს. მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მართლმსაჯულების სისტემის დახვეწა, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს ქალაქებში უფრო მეგობრული ინფრასტრუქტურის მოწყობა და კანონპროექტში არის რამდენიმე ძირითადი მიმართულება, ეს არის ქულების სისტემა, ეს არის სიჩქარის კონტროლი, ეს არის რასაც ქვია ახალი მანქანების ახალისება, ეს ყველაფერი უნდა დროულად უნდა მიიღოს, თუ გვინდა რომ ავიცილოთ აი ეს ტრაგედიები. კანონის გამკაცრება საჭირო, თუმცა არასაკმარისი ნაბიჯია, მიაჩნიათ საქართველოს ტრანსპორტისა და გზების ასოციაციაში. დავით მესხიშვილის განცხადებით, ხშირად მძღოლები და ფეხით მოსიარულეები არსებულ კანონმდებლობასაც არ ითვალისწინებენ. ორგანიზაციამ საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიზნით პროექტი შეიმუშავა. ბოლო 3 წლის განმავლობაში დაშავდა 2512 ბავშვი, ხოლო გარდაიცვალა 70-ზე მეტი ბავშვი. ეს მაჩვენებელი აღემატება საშუალო ევროპულ მაჩვენებელს 4 ჯერ. ჩვენ გვაქვს კონკრეტული რეკომენდაციები: დაინერგოს ბავშვებში, სკოლებში და ბაღებში სპეციალური საგანმანათლებლო პროგრამა, რომლისთვისაც ჩვენ თვითონვე გამოვთქვამთ მზადყოფნას. მეორეს მხრივ გამკაცრდეს ადმინისტრაციული სანქციები იმ დამრღვევების მიმართ, რომელთაც მაგალითად ქვეითს გადაყავს მცირეწლოვანი ბავშვი შუაგზაში. კანონმდებლები პირობას დებენ, რომ საქართველოს მოქალაქეების საგზაო უსაფრთხოებას ევროპული სტანდარტის კანონი დაიცავს, თუმცა განხილვების დაწყების თარიღი უცნობია. ჩვენ ავიღებთ საუკეთესო ევროპულ პრაქტიკას უსაფრთხოების ნორმები ამ მიმართულებით, მოქალაქეებს გამოდგენას თავარია და სიკვდილიანობა გზებზე შემცირდეს, აქედან გამოვალთ და იქნება მოქალაქეების და მძღოლების, ავტომფლობელების ინტერესებიდან გამომდინარე. საგზაო უსაფრთხოების თემებზე მომუშავე მესამე სექტორი თანხმდება, რომ ავტოავარიების და ავარიის დროს დაღუპულთა რიცხვი უკვე საგანგაშოა. 2015 წელს ავტოსაგზაო შემთხვევების დროს 600-მდე ადამიანი დაიღუპა, დაშავებულთა რაოდენობა 9000-ს აღემატება. კანონი, რომლითაც საგზაო მოძრაობის წესები უნდა გამკაცრდეს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ პარლამენტში 8 თვის წინ შეიტანა.